შუადღე მშვიდობისა. ამ ვიდეოში მოგიყვებით ქუთაისის 12 ყველაზე საინტერესო ძეგლზე, შადრევანსა და ქანდაკებაზე, რომლებიც ყველა მოგზაურმა უნდა ნახოს. თქვენ შეიტყობთ, რომელი ადგილებია დაკავშირებული ისტორიასთან, კულტურასთან და უბრალოდ სასიამოვნოა თვალისთვის. ქუთაისი სულიერი ქალაქია, სადაც ურბანულ გარემოში შექმნილი თითოეული ნამუშევარი ატარებს იმ დროის სიმბოლიკასა და ატმოსფეროს. პოეტური ძეგლებიდან დაწყებული თანამედროვე ინსტალაციებით დამთავრებული, ადვილია სეირნობა ახლის აღმოჩენასთან შერწყმა. ზოგიერთი ობიექტი ქალაქის ნამდვილ სავიზიტო ბარათად და საყვარელ ფოტოადგილად იქცა. ჩვენ შევარჩიეთ მარშრუტი, რომელიც დაგეხმარებათ ქუთაისის აღმოჩენაში მისი ძეგლებისა და შადრევნების მეშვეობით. ვიდეოში მითითებულია, თუ სად მდებარეობს ქანდაკებები, რას ნიშნავენ ისინი და როგორ მიხვიდეთ მათთან. ამის წყალობით, თქვენ შეძლებთ არა მხოლოდ ნახოთ, არამედ შეიგრძნოთ ქუთაისის ურბანული გარემო. იმისათვის, რომ არაფერი გამოგრჩეთ და შექმნათ თქვენი საკუთარი მარშრუტი ხატოვან ადგილებში, მივხვევით აღწერილობაში მოცემულ ბმულს. კატალოგში თქვენ ნახავთ სრულ რეიტინგს ადგილმდებარეობებითა და სასარგებლო რჩევებით. ქუთაისში ყოველი გასეირნება აღმოჩენად იქცეს.